Studiaში საუბარს ნინო ორგანიზესთან განვაგრძობთ ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი არის ჩვენთან სტუდიაში. Მოგესალმებით. Მოგესალმებით. Მადლობა სტუმრობისთვის. Სანქციების თემით უნდა განვაგრძოთ საუბარი. ეკა ხერხეულზე ამბობდა რა მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს და რომ ეს ადრე თუ გვიან იქნება. აი მაიკ მაკფოლის განცხადება რომ იწყება იდენტიფიცირება საქართველოსთან და ბელარუსიდან ადამიანების შემდეგ დავით არახამიას დაზუსტებული განცხადება ბევრი ფაქტი დაგროვდა რომელსაც აღარ მოყვები. Რამდენად მოკლე მანძილია გაფრთხილებიდან ქმედებებამდე ნიშნავს ეს რომ ლოდი დაიძრა გარკვეულწილად. Მიცა მე ვფიქრობ რომ ჩვენ ძალიან დიდი ხანი ამის თაობაზე საუბრობდით და მაიკლ მაკფოლის ეს ინიციატივა რომელიც ითვალისწინებს უკრაინის დახმარებას და ზოგადად რუსეთის გავლენების შესუსტებას დემოკრატიის ასე ვთქვათ საწინააღმდეგო მიმართულებით სვლას და ყველა იმ ადამიანების და იმ ქვეყნების ასე ვთქვათ იზოლაციაში მოქცევას რომლებიც ამ პროცესს ხელს უშლიან და ძალიან დიდი ხანია უკვე დაიწყო მას შემდეგ რაც უკრაინაში ომი გააჩაღა რუსეთმა და ვფიქრობ რომ აქში მის ამ ჯგუფში გაერთიანებული არიან ისეთი ცნობილი ადამიანები მთელი მსოფლიოდან რომელსაც აქვს გამოცდილება სწორედ აი ამ სანქციების და ავტორიტარული და კლეპტოკრატიული რეჟიმების წინააღმდეგ ბრძოლის ასე ვთქვათ ძალიან მრავალწლიანი გამოცდილება ჩვენც ვართ ამ სამუშაო ჯგუფის წევრები იმიტომ რომ მოგეხსენება სტენფორდის უნივერსიტეტი ჩვენი დიდი ხნის პარტნიორია და მაიკლ მაკფოლი და ფრენკ ფუკუიამა და ლარი დაიმონდი რომლებიც აი ამ დემოკრატიის განმტკიცების საქმეს ემსახურებიან არაერთხელ არიან საქართველოში ნამყოფი სწორედ ამ მიზნით რომ მუდმივად მხარდაჭერა გამოეხატათ საქართველოს დემოკრატიული ძალების მიმართ და ეს პროცესი უკვე დაძრულია თუ კიდევ გონია საქართველოს ამჟამინდელ ხელისუფლებას და ბიძინა ივანიშვილს რომ ევროკავშირის ეს რეზოლუცია კლავაც ფარატინა ქაღალდად რჩებათ მაშინ ისინი ძალიან იმედგაცრუებულები უნდა იყვნენ იმიტომ რომ ეს არ გახლავთ ფარატინა ქაღალდი თუ გავითვალისწინებთ ისეთივე ოლიგარქების დასანქცირების მექანიზმს, როგორიც გამოცდილება არსებობს და თუ მათ ეს ინფორმაცია არ აქვთ, შეუძლიათ გაეცნონ სხვა ქვეყნების გამოცდილებას, როგორ ხდებოდა, სწორედ ამგვარი რეზოლუციები ხდებოდა სხვა ქვეყნებისთვის, იმისთვის, რომ ტონის მიმცემი და მაგალითის მიმცემი, რომ სხვა ქვეყნებმაც მიბაძონ ამა თუ იმ ქვეყანას და ზუსტად ამ ევროკავშირის რეზოლუციაზე დაყრდნობით შეზღუდონ ამ ადამიანების, ასე ვთქვათ, ფინანსური მოქმედების არეალი და იმ საქმიანობის გაგრძელება, რასაც ასე ვთქვათ, აქამდე ახორციელებენ. ფარატინა არ არის და როგორც ვთქვათ, უმრავლესობა ამბობს, ჩალის პასი არ აქვს, აჩვენა წერილმაც თავად ივანიშვილის ადვოკატის გავრცელებულმა, სადაც წერია, რომ სწორედ რეზოლუციაზე დაყრდნობით სვის კაპიტალი უარსეუბნება გარკვეულ მომსახურებებზე. კი ბატონო. აი რა ინფორმაცია იყო საინტერესო თქვენთვის ამ წერილიდან, აქ როგორც მივხვდი, საუბარი იყო არა მხოლოდ იმ თანხის შეზღუდვაზე, რომელიც სადავოსაგანია, არამედ სხვა აქტივებზეც და ეს განხილვა და ეს პრეტენზიები არ ეხება იმ სადავო თანხას, რომელსაც სასამართლო პროცესი მიმდინარეობს, ეს გახლავთ მისი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტრასტ ფანდი, რასაც ჰქვია, იმ თანხების გადარიცხვებზე საუბარი, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ მოგეხსენებათ ევროკავშირის რეზოლუციაც ასე ცარიელი ადგილიდან არ გაჩენილა და კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ ტენდენციებს, რასაც არასამთავრობო ორგანიზაციები და მედია მუდმივად საუბრობს და არაერთხელ თქვენ ეთერში სხვა ტელევიზიების კრიტიკული მედია ის ეთერებში წოფილა ჟურნალისტური გამოძიებები ამ მიმართულებით რომ საქართველოს ხელისუფლება ეხმარება რუსულ ასე ვთქვათ პუტინის რეჟიმს აქ რაღაცა ფინანსური მაქინაციების თუ სანქციებიდან თავის არიდების ქმედებებში ამიტომ რა თქმა უნდა ყველა ეს ფაქტი ერთმანეთს ემატება და კიდევ თუ არ ასე ვთქვათ მოსულან აზრზე ეს გადამდები ეფექტიც შეიძლება რა თქმა უნდა იმიტომ რომ ბანკების სხვა საფინანსო ინსტიტუტები ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს ჩვენ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს და სხვა ორგანიზაციებიც გასულ კვირას ბრუსელშიც ვიყავით და ხვდებოდით სწორედ ევროპარლამენტის და ევროკავშირის და ევროკომისიის წარმომადგენლებს და ვფიქრობთ რომ დარწმუნებული ვარ რომ სხვა ქვეყნების ხელისუფლებისთვისაც ეს ძალიან გადამდები იქნება და ამიტომ რაც მალე მოვლენ ისინი აზრზე და ნაკლებ ზიანს მიაყენებენ საქართველოს ევროპულ მომავალს და როზე დასხდებიან, არ ვიცი, გნებავთ მოლაპარაკების მაგიდასთან თუ იმ გზების, ასე ვთქვათ, გადაჭრის კუთხით, როგორ უნდა დაინიშნოს ან ახალი არჩევნები, ან როგორ უნდა მოხდეს იმ 12 პუნქტიანი გეგმის შესრულება, სხვა შემთხვევაში, ხო, იმიტომ რომ დღევანდელი
patroni Kobakhidzis განცხადებები ნამდვილად არ ემსახურება ამ მიზანს, იმიტომ რომ ისეთი შიშის მაჩვენებელი ამ სანქციების შიშის მაჩვენებელი. არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ეს განცხადებები არის მათი, როგორ გითხრათ, ოლიგარქიული რეჟიმის განგსტერული აზროვნების ნაყოფი. ასე ფიქრობს ბიძინა ივანიშვილი და ასე ფიქრობს ქართული ოცნება. Და საბედნიეროდ ევროკავშირი და დასავლური სამყარო ასე არ ფიქრობს და ასე არ აზროვნებს, რომ რაღაცა შაიტან ბაზარი არ არის. Ეს არის ღირებულებებზე დაფუძნებული, ასე ვთქვათ, ერთობა ერებისა და ხალხებისა, რომელთაც საერთო იდეალები აქვს და ეს იდეალები გახლავთ თავისუფლების და დემოკრატიის დაცვა. Თუ გვინდა რომ ამ ოჯახის წევრები ვიყოთ, მალე უნდა გავთავისუფლდეთ, ასე ვთქვათ, ოლიგარქებისგან და ამაში დარწმუნებული ვარ, ჩვენი დასავლელი პარტნიორები აღმოგვიჩენენ აქტიურ მხარდაჭერას. Რული ამ პროცესში, აი მაკროლის განცხადებას რა პოლიტიკური ღირებულება შემატა უკვე დავით არახამიას განმარტებებმა, მანამდეც გვახსოვს მის სიტყვები ვიზიტი შტატებში, რომ მოემზადოს ბატონი ივანიშვილი და ხო, იცით რა არის, ეს მარტო საქართველოს ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, არ ეხება ყველა ის ქვეყანა და ყველა ის მთავრობები და ადამიანები, რომლებიც უკრაინას ამ ომში მორალურ მხარდაჭერას არ უცხადებენ. აქ ხო არ არის იმაზე საუბარი, რომ ჩვენ რაღაცა არც გვაქვს ამის რესურსი, რომ რაღაც ისეთი მხარდაჭერა გამოუცხადოთ, რომ რაღაცა ფინანსური ანგრევავთ იარაღის თვალსაზრისით, ამას ჩვენგან არავინ არ მოითხოვს. ამას მოლდოვაც არაკეთებდა, მაგრამ არ დარჩა ამ ბორტის მიღმა. ჩვენგან მოითხოვდნენ უბრალოდ მორალური, ასე ვთქვათ, მხარდაჭერის გამოცხადებას და რა ვიცი ხა, რა აუცილებელი იყო ამ ადამიანების გინება ომის პერიოდში, ჩემთვის სრულიად წარმოუდგენელი ამბავია და გინება იმ ადამიანებისა, ვინც წლების განმავლობაში, ათწლეულების განმავლობაში ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის, რომ საქართველო ამ ევროატლანტიკურ ოჯახთან ძალიან ახლოს იყო. ამიტომაც მათი ეს გამიზნული ლანძღვა გინება ამ ადამიანების მიმართ იყო გამიზნული იმისთვის, რომ საქართველოს არ მიეღო ევროკავშირის კანდიდატობის სტატუსი და ყოფილიყო ისევ რუსულ და, ასე ვთქვათ, პუტინის ორბიტაზე. ეს იყო ქართული ოცნების მთელი, ასე ვთქვათ, მიზანი და ამოცანა ამასთან და ამ კუთხით. და მე მგონია, რომ ჩვენ ეს არ უნდა დავანებოთ. ბრძოლა იქნება ბოლომდე ამ იდეალების გადასარჩენად, რა თქმა უნდა. ჩვენ ვართ ფორმატითვად ეთერში, რომ საინტერესოა სანქციების შემდეგ რა ხდება და გავლენა ქვეყანაზე, თუმცა როცა ეს ფაქტი დადგება შემდეგაც. რა თქმა უნდა, ეს სანქციები არ არის ქვეყნის წინააღმდეგ სანქციები, ეს ის პერსონების წინააღმდეგ. ეს სანქციები გახლავთ ინდივიდუალური პერსონების წინააღმდეგ, რომელიც საფრთხეს უქმნიან მსოფლიოში დემოკრატიული ღირებულებების განვითარებას. აი ეს არის ამ სანქციების არსი და არა ქვეყნის დასჯა ამ პროცესში. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა. ნინო ევგენიძე, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი იყო, კომენტარის სტუმარი.